უძრაობა ქალაქში, უძრაობა ქალაქში, უძრაობა სრულიად, უძრაობა სრულიად, ირგვლი ყველა სვალები გახტომია, უაზრო იქნება ამ წვიმაში, ზარომდანი სრულია, ზარომდანი სრულია, შენი ნახვა მოასრო, შენი კოცნა წურია. უძრაობა ქალაქში ეს სიმღერა არის, რომლითაც გაგვიცნო თელმა საქართველომ და არამარტო საქართველომ. შეუდარებლად კარგად ასრულებს, ემოციურად ასრულებს, არის ძალიან თავისუფალი თავის შესრულებაში და ყველას გულამდე შეძლო ამ სიმღერის მიტანა და მღერის ყველა. უკვე ისე ბევრი ხარ, ვეღარ, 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 მღერი ვარ. რაც სოციალურ ქსელში გამოქვეყნდა ეს ვიდეო, 2 მილიონ ნახვამდე ავიდა ერთ თვეში და ეს ძალიან დიდი მიღწევაა ჩვენთვის. მე ვარ საბა საფარელი 34 წლის ახალციხიდან. მე ვარ ბექა არჩვაძე 20 წლის ქალაქ ზუგდიდიდან. ჩვენ ვართ მოხეტიალე ქუჩის მუსიკოსები. ცაზე თეთრი ღრუბლები. ვუკრავ რამდენიმე ინსტრუმენტზე, ფორტეპიანოზე, გიტარაზე, ფანდურზე და დასარტყმელ ინსტრუმენტზე. გამორჩეულად მეყვარს ეს გიტარა და უმეტესად ამით ვჩნდები ქუჩაში, ეს მაჩუქეს შარშან ახალწელს და იმიტომ მიყვარს გამორჩეულად, რომ ჩემზე იდეალურად მორგებული, ანუ პატარაა ჩემსავით. ამას რაც შეეხება ამ ფორტეპიანოს, მეზობელმა მაჩუქა და ძალიან მიხარია, მაინც საპატივო ადგილი უკავია ჩემ ცხოვრებაში. აშლილია, მაგრამ მაინც არ ვეშვები. შორს მიდიან გემები, ცასკავ ცხერი ვეტრებით, გულში მრჩება ცრემლები, სხვა ცრემლების, გულში მრჩება სიცივე. ხატვაც და მუსიკაც თანაბრად მნიშვნელოვანია ჩემთვის. უფრო ხშირად ვუკრავ ბოლო დროს, მაგრამ როცა რთული პერიოდები მაქვს, ხატვას მიმართავ ხოლმე. ხატვაზე არ მივლია, რასაც ვაკეთებ, ჩემით ვაკეთებ. ძალიან ბევრი პორტრეტის ავტორი ვარ, დაახლოებით 1000-მდე. აა, მეგობრებიც მოსულან უკვე. ეს აჭარის თუმარი ვარ, სიყვარულით მიცქებს გული, მოსპინძელოთ ოკარის სიმღერა მაქვს, ხიარული ბოი ნანი ნანანა, ოჰოი ნანი ნანანა, ოჰოი ნანი ნანი ნაი ნავა დაუარო განდა განა, ოჰოი ნანი ნანანა, ოჰოი ნანი ნანანა, ოჰოი ნანი ნანი ნაი ნავა. თავინა და ჩამოვედი, ანუ ღეროდი მარტო რა ფანდურით. შემდეგ გავიცანი ეს ძალიან კარგი ადამიანი საბა საფარელი, მას ჩემი ნამღერი მოეწონა, მე მასთან ერთად მინდოდა სიმღერა და დღესდღეობით ვაკეთებთ იმას, რაც ხალხს უყვარს და ხალხს მოსწონს. არანაირი განათლება არ მაქვს აი ამ მუსიკის მხრივ. ბავშვობაში რავი სახლში მღეროდი, თორემ მეტი არსად სცენაზე არ გავსულარ. დღეს აი ამ უდიდეს სცენაზე ვდგავარ, რასაც ქუჩა ქვია. აი ამ ადამიანების მომღიმარ სახეებს რო ხედავ, რაღაც ჩემთვის უფრო მეტი პოზიტივია და უფრო მეტ ენერგიას მაძლევს, რომ მე ვიმღერო დავდგე ამ ადამიანებს ვიუძღო ეს თითოეული სიმღერა. ბავშვობიდან დავდიოდი ცეკვაზე, 11 წელი მატარეს ძალით, როდესაც სულ სიმღერა მინდოდა, მაგრამ ეს ცეკვა აი აქ მაინც გამომადგა ხალხთან, როდესაც ხერი ცოტა წაუცეკვებ რაღაცა, ეგეც უფრო ახარებს ამ ადამიანებს და ოცნება ის, რომ დიდ სცენაზე ვიდგე. მოხეტიალე მუსიკოსები შედგება აკომპანიატორისგან და 10 მომღერლისგან, მათ შორის არის 8 ვაჟი და 2 გოგონა. დაახლოებით 2 წლის წინ დაიწყეთ ქუჩაში დაკრა. ქუჩის მუსიკოსი ვარ იმიტომ, რომ ჩემი სულის მოთხოვნილება არის თავისუფლება და ამ მოთხოვნილებას მე ქუჩაში ვიკლავ და ვიკმაყოფილებ, იმიტომ რომ აქ ვარ ყველაზე ლაღი, ყველაზე ბედნიერი. არაფერი არ მომხდარა, შენი ნახვა მომინდა, მარტოობით დაიღალა გული. ჩვენი მიზანია პირველ რიგში ის ჩვენში დაგროვილი გულში დაგროვილი კეთილი სიტყვა, ის მუსიკალური წვა, რაც ჩვენში მიდის, გამოვიტანოთ გარეთ და ამით გავახარეთ სხვა. დღეში მოკლავთ რამდენიმე ადგილას, ამას გარდა არ მოკლავთ ყოველთვის თბილისში და ზოგადად ამ ქალაქებში, რეგიონებში. მივდივართ ათენში 1 მარტს საქველმოქმედო საღამოზე, მე და ჩემი ნიჭიერი გუნდი, ხოლო 8 მარტს რომში არის დაგეგმილი ჩვენი კონცერტი და აუცილებლად ვაპირებთ გავაგრძელოთ ეს სვლა. შემოსავლის წყარო არის, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ჩვენ სხვას არაფერს არ მაკეთებთ, ჩვენ ამას მივუძღვენთ თავი ბოლომდე და შესაბამისად
ჯერჯერობით ვახერხებთ, რომ ამით შევინახოთ თავი. სათხედავ შენტავს, აი რაღაცა პერიოდის მერე. ქუჩაში. მაინც ქუჩაში ჩემი განუყრელი ინსტრუმენტიც.